რეკლამა ხელოვნებაა, რომელიც თავში უმიზნებს, მაგრამ რეალურად ჩიბეებს იგერიებს. თანამედროვე მსოფლიოში რეკლამის გარეშე პროდუქციის გაყიდვა წარმოუდგენელია. კომპანიები მუდმივად ცდილობენ თავიანთ პოტენციურ კლიენტს ხმა ყველგან მიაწვდინონ. რეკლამამ ბევრი საფეხური გაიარა, სანამ ამგვარი თანამედროვე ფორმით იარსებებდა. ჯერ კიდევ ფინიკიელი ვაჭრები გზების გასწვრივ კლდეებზე სავაჭრო ხასიათის შეტყობინებებს წერდნენ და პროდუქტს აქებდნენ. მართალია ფინიკიელებმა არ იცოდნენ, მაგრამ ეს ნამდვილი რეკლამა იყო. პირველ სარეკლამო ნიმუშად შეიძლება ეგვიპტური პაპირუსი მივიჩნიოთ, რომელიც მონის გაყიდვის ამბავს ითხობინებოდა და პოტენციურ მყიდველს საჭირო ინფორმაციას ამ ფორმით აწვდიდა. Reclama serioasă მხოლოდ მეოცე საუკუნის დასაწყისში აღიქვეს. Მაშინ დაიწყეს კომპანიებმა რეკლამაში ფულის ჩადება. Ამ ინდუსტრიის დასაწყისიც სწორედ ეს არის. Coca-Cola სარეკლამო ბაზარზე ერთ-ერთ მთავარ ნოვატორად ითვლებოდა. ისი სარეკლამო კამპანია მან შემდეგი ლოზუნგით დაიწყო: „დალიეთ Coca-Cola, გემრიელი და გამომხნევებელი.“ კომპანია პოსტით პოტენციურ მომხმარებლებს უფასო პორციის მისაღებად კუპონებსაც უგზავნიდა. Coca-Cola მისიც მოახერხა, რომ Santa Claus-ის სამოსისათვის ფერი შეეცვალა. ამერიკელმა მხატვარმა Hudson Sundblom-მა შექმნა წითელ და თეთრ ფერში გადაწყვეტილი კოსტუმის დიზაინი, რომელიც დღემდე პოპულარულია. Პირველი სატელევიზიო რეკლამა კი ეთერში 1941 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში გავიდა. ბეისბოლის მატჩის შესვენების დროს ეკრანზე საათების მწარმოებელი კომპანია ბულოვას რეკლამა გამოჩნდა, რომელშიც სულ რაღაც $4 გადაიხადეს. კინოში რეკლამის გამოყენება სტივენ სპილბერგმა დაიწყო, როდესაც 1982 წელს ფილმი „უცხოპლანეტელები“ გადაიღო. ფილმის ჩვენების შემდეგ ტკბილეული Reese's Pieces იმედად პოპულარული გახდა, რომ მისი გაყიდვები 80%-ით გაიზარდა. კინოში რეკლამის კლასიკური მაგალითია ჯეიმს ბონდი. პირველ ფილმში ექიმი ნო აქცენტი ბრაიტლინგის მაჯის საათზე და სმირნოვის არახზე გაკეთდა. „მყიდველი იდიოტი არ არის, ის შენი ცოლია.“ ეს ფრაზა მსოფლიო რეკლამების კლასიკოსად მიჩნეულ დევიდ ოგილვის ეკუთვნის. ოგილვის ერთ-ერთი ჰიტია როლს-როისის რეკლამა სლოგანით: „60 მილი საათში სიჩქარით მგზავრობისას ავტომობილში მხოლოდ ელექტრონული საათი ხმაურობს.“ ამ ფრაზამ როგორც იტყვიან, კარგად იმუშავა და როლს-როისის ეს პოსტერი მეოცე საუკუნის ერთ-ერთ წარმატებულ სარეკლამო სხვა აღიარეს. ასევე ოგილვის შექმნილია ამერიკან ექსპრესის ეს პოპულარული რეკლამაც. The American Express card. Don't leave home without it. მეოცე საუკუნეში დაწყებული სარეკლამო ბუმი გრძელდება. ცნობილი ბრენდები დიდ ფინანსებს დებენ, ხოლო მათთვის ინოვაციური სამიჯორგოლების შექმნაზე მომრავლებული სარეკლამო კომპანიები ზრუნავენ. Sorry. Sorry.